Salami, გავაგზავნოთ დღეს მსჯელობა იმაზე, რაზეც წინა ლექციაზე ქონდა საუბარი. Ფართო გაგებით, ეს არის ანტიკურობისა და ანტიკურობის თანამედროვეობა, რა რელევანტურობა აქვს ანტიკურობას თანამედროვეობისთვის და როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ მოდერნულობის თანამედროვეობის საფუძვლები ანტიკურობაში. მე მინდა რომ ისევ ის თემა დავფაროთ, ის თემა გავაგრძელოთ, რაზეც კონკრეტულად ძინაზე ქონდა საუბარი, ეს არის სხეულისა და პოლიტიკის ურთიერთქმედება. ძინაზე ჩვენ ქონდა საუბარი გარდაცვლილ სხეულებზე, ეხაც გვექნება საუბარი გარდაცვლილ სხეულებზე და მათ გამოყენებაში პოლიტიკურ დისკურსისთვის, მაგრამ ასევე ზოგადად სხეულის ფენომენი არის საინტერესო ანტიკურობაში და აი როგორ დარჩა დღესაც სხეული როგორც მეტაფორა სახელმწიფოებისთვის. და ეს თქვენ ხშირად გაგიგიათ ალბათ, რომ სახელმწიფო ერი სხვა იდეოლოგიებისთვის კიდე რასა და ასე შემდეგ არის ხშირად გადმოცემული სხეულის მეტაფორებით. და სწორედ ამ მოდერნულობას ახასიათებს ისეთი ცნებები, როგორც არის პიროვნების კულტი, მაგალითად გააფეტიშება პიროვნებისა ან სახელმწიფოზე საუბარი ისევ სხეულებრივი მეტაფორებით, რომ ვისაუბრ, რომ აღინიშნოს სახელმწიფოს ერთიანობა, რაც ყველაზე კაფიოდ გამოიხატა ფაშისტურ ნაციონალისტურ იდეოლოგიებში მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში, ხო, რომ არსებობს სახელმწიფო, რომელიც არის ერთი სხეული და სადაც არსებობს ერთი სხეული, იქ არსებობს ხორცმეტები და ეს ხორცმეტები არის მოსაშორებელი, ხო? ზოგისთვის იყო სხვა ეროვნება, ზოგისთვის სხვა რელიგია, ზოგისთვის სხვა იდეოლოგია და ასე შემდეგ. ხო და რაც ახლა მინდა რომ გავაკეთოთ დღეს არის რაღაცნაირი ექსკურსი გავაკეთოთ ანტიკურობაში იმ პერიოდში, როცა გაჩნდა პირველად ეს ანალოგია. პირველად დაიწყო ვთქვათ სხეულის გაპოლიტიკურება და პოლიტიკურის კიდე განსხეულება, ხო? ამაზე ჩვენ ნაწილობრივ წინაზე ქონდა საუბარი უკვე, როცა წმინდანთა სხეულების, წმინდა ნაწილების ტარებითა და მათი გაპოლიტიკურებით ხდებოდა ეს პოლიტიკური დისკურსის ფორმირება, მაგრამ დღეს კიდე სხვა ასპექტით მინდა რომ ამაზე ვისაუბროთ და შემოვიტანოთ ცოტა მოგვიანებით მეორე ნახევარში ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, ეს არის სხეულის გენდერი. და ჩდება ესეთი კითხვა, რომ რა გავლენას ახდენს, როგორ ცვლის პოლიტიკურის რეპრეზენტაციას ქალის სხეული, ხო? როცა საუბარი არის, ესე ვთქვათ, ფემინურის, სხეულის, ადამიანის სხეულის ფემინურ ასპექტზე, მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით. ახლა ისევე როგორც ყველაფერი სხვა, როგორც ძიაზე ხშირად ქონდა ამაზე საუბარი, იმისთვის რომ სხეულისა და პოლიტიკის ურთიერთქმედებაზე ვისაუბროთ, უნდა ისევ წავიდეთ ანტიკურ რომში და ისევ ჩვენთვის ნაცნობ უკვე ნაცნობ ადამიანთან, რომელმაც პირველმა მოახდინა ესე ვთქვათ პიროვნების კულტის, პიროვნებისა და პიროვნების პოლიტიკური კულტის ფორმირება დასავლეთის ისტორიაში, ეს არის იმპერატორი ოქტავიუს ავგუსტუსი. გაცხადია, კულტისა და პოლიტიკის ურთიერთქმედება ახალი ამბავი არ იყო, ხო? სახელმწიფო ინსტიტუციების, სახელმწიფოსი, სამეფო იქნება, პოლისი იქნებოდა, პოლისში არსებული ინსტიტუციების, მაგალითად როგორც არის დემოკრატიული სათათბირო, როგორც არის თქვათ უზენაესი სასამართლო იმ ძველი გაგებით და ასე შემდეგ, ყოველთვის მათ ქონდათ რაღაცნაირი საკულტო ლეგიტიმაცია, ყოველთვის ტრადიციის თვალსაზრისით იმავე ანტიკურ ათენში თქვათ მე-5 საუკუნეში ეს ინსტიტუციები, რომლებსაც ათენელები თვლიდნენ, რომ ეს არის მათი ორგანული ნაწილი, მათი ისტორიის და იდენტობის ნაწილი, როგორც არის თქვა დემოკრატია, ხო? წარმომადგენლობითობა, თუნდაც თეატრი, რომელიც ნაწილია დემოკრატიის, ამ ყველაფერს ჰქონდა თავისი საკულტო ლეგიტიმაცია. და ეს ძალიან კარგად ჩანს იმავე ანტიკურ დრამაში, როცა თქვა უზენაეს სათათბიროს ყავს თავისი მფარველი, თქვა ათენას სახით ან პოსეიდონის სახით და ასე შემდეგ. ამიტომ ინსტიტუციის და კულტის ურთიერთქმედება არ არის ახალი ამბავი და კულტები ანტიკურობაში, ანტიკურ საბერძნეთშივე იყო პოლიტიკური. რასაკეთებს, რა ხდება ანტიკურ რომში? რა არის ის პრინციპული ცვლილება, რამაც ეს ვთქვათ ხიდი გადო ანტიკურობასა და თანამედროვეობას შორის და რამაც საფუძველი დაუდო თუნდაც თანამედროვე
იმავე პიროვნების კულტს, რომელიც ახასიათებდა მე-20 საუკუნის ტოტალიტარულ იდეოლოგიებს და ან თუნდაც სახელმწიფოს სხეულიზაციას, ხო, რომელიც დამახასიათებელია ძალიან ფართო დიაპაზონის მქონე წყობილებისთვის, იმავე ფაშისტურისთვისაც და უბრალოდ ნაციონალისტური იდეოლოგიისთვისაც, ხო? და ეს არის ისევ ადრეული რომაული იმპერია. და რატომ არის ასე? ხდება ძალიან საინტერესო პროცესი, რომ ანტიკურ რომს, რესპუბლიკურ რომში არსებობდა ესეთი რწმენა, რომ ის ინსტიტუციები, რომელიც მათი, ვთქვათ, ფუძემდებური ინსტიტუციები, ეს არის ძალაუფლების გადანაწილება, რომელიც შემდეგ გახდა, ვთქვათ, კლასიკური რესპუბლიკანიზმის საფუძველი, რომ ძალაუფლებას აქვს დამაბალანსებელი შტოები, იქნება ეს, ვთქვათ, კონსულის ძალაუფლება, სენატის ძალაუფლება თუ სახალხო სათათბიროს ძალაუფლება, რომელიც, ვთქვათ, ტრიბუნატის მიერაა წარმოდგენილი. ეს ინსტიტუციები არის რაღაც თვალსაზრისით საკრალური რომისთვის, ხო? რომაელებს ჰქონდათ რწმენა, რომ მათ ნახეს გასაღები. ეს, ვთქვათ, მაგალითად იმავე ციცერონს, იმავე ბერძენ პოლიბიუსს ცოტა უფრო ადრე ჰქონდათ რწმენა, რომ ნახეს გასაღები ერთ დიდ პრობლემაზე, რომელიც აწუხებდათ პოლიტიკის თეორეტიკოსებს მე-5 საუკუნიდან, რომ როგორ დავაბალანსოთ ხელისუფლება და სახელმწიფოებრიობა და ძალაუფლება ისე, რომ ბუნებრივად არსებული დაპირისპირებული ინტერესები, რომლებიც ბუნებრივია ადამიანისთვის მათი აზრით და იმას ვერაფერს ვერ უზამ, ესენი ისეთ კონფლიქტში არ მოვიდნენ ერთმანეთთან, რომ მუდმივი სტასისის, ანუ მუდმივი სამოქალაქო დაპირისპირების და მუდმივი ჩიხის მდგომარეობა არ იყოს სახელმწიფო, რომ მუდმივად ომის შიდა ომი არ იყოს, ხო? ნუ ეს იყო უხეშად, რო ვთქვა, ერთის ძალაუფლება, ცოტას ძალაუფლება და ბევრის ძალაუფლება, ხო? დაპირისპირება. Ну, პოლიბიუსმა და ну, ამაზე ბევრი დაწერილა, ხო, არისტოტელეც წერდა მასზე, რა გავაკეთოთ, რომ რაღაც უნდა აღზარდოთ ადამიანები ისეთებად, რომ ეს დაპირისპირება არ მოხდეს და ასე შემდეგ, და ადამიანი უნდა შევცვალოთ, ადამიანი უნდა გავაკეთილშობილოთ და ეს უნდა იყოს პოლიტიკის საფუძველი. ამის არ ჯეროდათ რომაელებს და ეს იყო რომაელების გენიალური პასუხი და გამოსავალი რაღაც თვალსაზრისით, არ ჯეროდათ, რომ ადამიანის ბუნება არის გამოსწორებადი პრინციპში და ჯეროდათ იმისა მიაგნეს გასაგებს იმ თვალსაზრისით, რომ ეს სამი ინსტიტუცია იქნება მუდმივად დაპირისპირებული ერთმანეთთან, ისინი არიან ორგანულად დაპირისპირებული არის ერთმანეთთან, ხოლო ბალანსი და სახელმწიფო მოწყობა უნდა იყოს ისე შექმნილი, რომ ამ დაპირისპირებულობის შედეგად შეიქმნას ბალანსი და შეიქმნას აი ესეთი წყობა, რომელიც იქნება ურღვევი, რომელიც იქნება მუდმივად დინამიური და აი ამ დინამიურობაში იქნება გასაღები სტაბილურობისაც. ეს ყველაფერი გასაგებია და პოლიტიკის თეორიის და ისტორიის ცალკე ამბავია, მაგრამ ჩვენაც გვაინტერესებს ახლა, რომ აი ესეთი ძელი შესავალი გავაკეთოთ იმისთვის, რაც არის მთავარი თემა კულტისა და სხეულისა და პოლიტიკის ურთიერთქმედებისა, არის ის, თუ რა გააკეთა პირველმა იმპერატორმა ოქტავიუს ავგუსტუსმა. ოქტავიუს ავგუსტუსმა ასევე ნახა გამოსავალი და ეს ვთქვათ გასაღები იმისა, თუ როგორ მოახდინოს საკუთარი თავის საკრალიზაცია, საკუთარი სხეულის საკრალიზაცია, საკუთარი საკრალური სხეულის პოლიტიზაცია, ისე რომ მან თითქოს არ შეცვალა არანაირი წყობა, მან არაფერი არ შეცვალა, დატოვა იგივე რესპუბლიკური წყობა, იგივე ბრჭყალებში დემოკრატიული წყობა და ასე შემდეგ, ხო? მან გააკეთა და ეს შემორჩენილია მისსავე ესე ვთქვათ ბიოგრაფიაში, საკუთარი ქმედკ სიქველეების ბიოგრაფიაში, ავტობიოგრაფიაში. მან უბრალოდ გამოაცხადა, რომ თვითონ როგორც პოლიტიკური სხეული ხდება ყველა ამ ინსტიტუტის შემთავსებელი. ანუ ის ხდება თავად სენატი, ის თავად ხდება ტრიბუნი, თავად ხდება კონსული და რამდენიმე ათეულჯერ იყო არჩეული ცალკე კონსულად, ცალკე სენატორად, ცალკე ტრიბუნად და ასე შემდეგ. და მეტიც, ის ხდება დიდი პონტიფექსი, ანუ მერე რაც რომის პაპის ის გახდა ტიტული გახდა, ანუ უზენაესი ქურუმიც ხდება. ანუ ყველა ინსტიტუცია, რომელიც იყო რომისთვის, ასე ვთქვათ, რომისთვის ფუნდამენტური, რაზეც იდგა რომის რესპუბლიკური წყობა, მან შეითავს. ანუ მან საკუთარი სხეული გამოაცხადა გარანტორად
სიმშვიდისა და რომაულ ეგეთ წოდებულ პაქს რომანასი და მეტიც ეს ამის საკურთხეველიც კი შექმნა და ეხლაც რომში რო ჩახვიდეთ ნახავთ მის მიერ შეკვეთილ არაპაჩის არის ესეთი ნაგებობა საკურთხეველი მშვიდობისა. მაგრამ რატომ მშვიდობისა? იმიტომ რომ თვითონ გახდა გარანტორი იმ მშვიდობისა, რომელსაც უნდა ამყარებდეს პოლიტიკური ბალანსი, რომაული პოლიტიკური ბალანსი, ხო? ანუ ისინი კი არ გაუქმდა ის წყობა, არამედ შეჩერდა რაღაც საგანგებო ვითარება შეიქმნა, საგანგებო ვითარება, რომლის ფარგლებშიც მისი საკრალური სხეული არის გარანტორი ყველაფერი იმის არსებობისა, ყველა იმ წესრიგისა, მთელი იმ წესრიგისა, რომელზეც იდგა რომის იმპერია, ხო? ამიტომ ეს არის ერთგვარი პროტო რაღაცა ნიმუში მთელი შემდგომი ტრადიციისა, მონარქიის ტრადიციისა, შემდგომი დისკუსიისა საერო და სასულიერო ხელისუფლების ურთიერთქმედებაზე, შემდეგ როცა შუა საუკუნეებში დადგა უკვე სეკულარიზმის პრობლემა და ასე შემდეგ, ყველა ეს ნიუანსი, ყველა ეს პოლიტიკურის გაკულტება, რომელიც შექმნა ოქტავიუს ავგუსტუსმა, აი ამისი დეკონსტრუქცია, შეიძლება ესეც ითქვას, რომ მოდერნულობა პრინციპში არის მცდელობა აი ამ კონსტრუქციის დეკონსტრუქციისა, ხო? მაგალითისთვის მეფის ორი სხეულის გამიჯნისა, ხო? რომ შუა საუკუნეებში და იგივე ანტიკურობაში არსებობდა რწმენა, რომ მართველს, იმპერატორს, მეფეს აქვს ორი სხეული, ერთი არის ფიზიკური სხეული და ერთი არის ასე ვთქვათ, მეტაფიზიკური, უბრალოდ პოლიტიკური სხეული, იგივე მეტაფიზიკური სხეული, ფიზიკური სხეული კვდება, მეტაფიზიკური პოლიტიკური სხეული არასოდეს არ კვდება. პოლიტიკური სხეული არის უკვდავი და ეს ცნობილი გამოთქმაც, რომ მეფე მოკვდა გაუმარჯოს მეფეს, სწორედ აქედან მოდის, რომ აი ეს უკვდავობას გაუმარჯოს მეფის პოლიტიკური სხეულისა, ხო? და სწორედ შეიძლება ითქვას, რომ განმანათლებლობა იქნება, თუ მოდერნულ თანამედროვეობა არის აი ამის დეკონსტრუქცია და თუ რამე არის ახასიათებს მოდერნულობას იმ თვალსაზრისით, როგორც იგივე ფაშიზმის აღორძინება და მსგავსი ტოტალიტარული იდეოლოგიებისა, ეს არის უარის თქმა სწორედ აი ამ დეკონსტრუქციაზე და ისევ რაღაცა მიბრუნების მცდელობა აი ამ ფეტიშიზაციაზე პოლიტიკური სხეულისა, იმავე მართველის და სახელმწიფოს. კონსტანტინე მაგალითად მეორე თავი გმირი ჩვენი ამ ლექციებისა, იმავე რაღაცას აკეთებს. ისიც ის ჩვეულებრივი მემკვიდრე არის ოქტავიუს ავგუსტუსისა და მას სჭირდება ახალი ტიპის ლეგიტიმაცია თავისი სხეულისა, უკვე იმ პირობებში, როცა არსებობს საეკლესიო იერარქია და არსებობს თვითონ როგორც რაღაცნაირად პირდაპირი მანდატის მქონე მართველი იმაში თავის იმპერიაში და რომელსაც აქვს უფლება გვერდისავლით ეკლესიისთვის გვერდისავლით მიიღოს გადაწყვეტილებები თქვათ იმავე საეკლესიო საკითხებზე, ხო? აღა მაგალითად კონსტანტინეს მოწვეული აქვს საეკლესიო კრებები, სადაც თვითონ პირდაპირ ერეოდა გადაწყვეტილებებში, ისე რომ ის ჯერ მონათლულიც არ იყო საერთოდ, მაგრამ აი მისი ოფისი, ესე ვთქვათ, მისი ინსტიტუტი იყო გარანტორი იმისა, რომ მას აქვს აი ეს მანდატი, რომ მართოს, მანდატი, რომლის მიხედვითაც მას არ სჭირდება რამე სხვა ლეგიტიმაცია გარეშე აი ამ ქარიზმატული ლეგიტიმაციისა. ეს დამახასიათებელი იყო შუა საუკუნეებისთვისაც, ხო? რაღაც დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი რო ნახოთ, ისტორია რო წაიკითხოთ, იგაც იგივე ტიპის ჩარევა ხდება ეკლესიის ამბებში, რეალური მანდატის გარეშე, თითქოს მას არ აქვს ამისი უფლება, მაგრამ მას აქვს ქარიზმატული მანდატი, ღვთაებრივი მანდატი იმისთვის, რომ გადაწყვეტილებები მიიღოს საეკლესიო საქმეებში. და როგორც თავიდანვე ვახსენეთ, მე-20 საუკუნის ტოტალიტარული ვთქვათ იდეოლოგიები, პოლიტიკური სისტემების დგას სწორედ აი ამ გამონაკლის, რომ ეს არის რაღაცა ფიგურა, რომელსაც აქვს გამონაკლისი ტიპის ჩარევის უფლება. მას შეუძლია დაადგინოს განსაზღვროს კანონი და გადაუხვიოს კანონიდან, ანუ დროებითი გამონაკლისი შეიტანოს კანონში. ეს იდეები
იმისა, რომ ქარიზმატული სხეულის იდეა, მართველის ქარიზმატული სხეულისა, ორი სხეულისა და ასე შემდეგ, ცხადია, ეს ყველაფერი ეფუძნება მას სახარებას, ხო, სახარებას და ქრისტიანობას ზოგადად, სადაც აი ეს დუალიზმი, ეს ორობა ღმერთისა, განკაცებული ღმერთისა, ბუნებრივად იწვევს ასეთ მსჯელობას, ან მსჯელობის ასეთ ტრაექტორიებს, სადაც შეიძლება ვისაუბროთ ფიზიკურ სხეულზე, როგორც ქრისტეს შემთხვევაში, ადამიანზე და იმავე ქრისტეზე, ოღონდ როგორც ღმერთზე. და ეს ორობა, ეს დუალიზმი, ეს მუდმივი რაღაცნაირი დაპირისპირება და შეჯახება, ასე ვთქვათ, ფიზიკურ სხეულსა და პოლიტიკურ სხეულს შორის, ეს არის რაღაცა, რაღაც განაპირობა გვიან ანტიკური და შუა საუკუნეების პოლიტიკური აზრი და პოლიტიკისა და რელიგიის ურთიერთქმედება ზოგადად. ამაზე ცხადია, ძალიან ბევრი თქმა შეიძლება, ბევრი მაგალითი არსებობს ამისა, იმავე ქართულ ისტორიოგრაფიიდანაც თქვენ რომ ნახოთ, წაიკითხოთ მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე უფრო პოლიტიკური ტექსტი შუა საუკუნეებისა, ეს არის ვახტანგ გორგასლის ცხოვრება. ვახტანგ გორგასლის ცხოვრება, რომელიც ავტორიც ჩვენ, ნუ, პირობითად ჯუანშერიანს ეკუთვნის, მაგრამ არავინ არ იცის ეგ არის თუ არა ავტორი, რომელიც ავრობ მე-8 საუკუნეში დაიწერა, მე-11 საუკუნეში და გადამუშავდა, არის აი ყველაზე უფრო პოლიტიკური ქართული ტექსტი, რომელიც ხიანთ არის მოწოდებული იმისთვის, რომ დახატოს სურათი საკრალური წმინდა მეფისა. აი რას ნიშნავს მეფე და როგორ მიემართება მეფე, ესე ვთქვათ, ლოკალური მეფე, ანუ ქართლის მეფე უნივერსალურ ისტორიას. უნივერსალურ ისტორიას ერთი მხრივ, უნივერსთა ესე ვთქვათ, ქრისტიანობას მეორე მხრივ და მთელი ეს ტექსტი არის აგებული იმაზე, რომ აი მაგალითად ესე იგი ვახტანგ გორგასლის ლეგიტიმაციის გზებზე, ხო, ერთ-ერთი გზა არის სხვა შორის ის, რომ ის ბაძავს ალექსანდრე მაკედონელს, რაც ძალიან უცნაური არის, მაგრამ ყველა იმდროინდელ მართველს, ხო, სხვა პრეტენზია ვისაც აქვს რაღაცნაირ მართვაზე, ის უნდა იყოს მორგებული აი ამ ალექსანდრე მაკედონელის მოდელზე, იმიტომ რომ ის არის პროტოიმპერატორი, ის არის კოსმოკრატორი, ის არის სამყაროს მართველი და ასე შემდეგ. ამაზე ცხადია ბევრი საუბარი შეიძლება სხვა დროსაც. და დღეს რაზეც მინდა რომ კიდევ უფრო მეტი აქცენტი გავაკეთოთ, არის ესეთ რაღაც, რომ რა ხდება მაშინ, როცა სხეულზე დისკუსიისას, როცა სხეულის პოლიტიზაციის დროს იქნება ეს ცოცხალი სხეული, იმპერატორის ცოცხალი სხეული თუ გარდაცვლილი წმინდანის მკვდარი სხეული, რა ხდება მაშინ, როცა აი ამ პოლიტიზაციის დროს შემოდის კიდევ ერთი ასპექტი და ეს არის გენდერის ასპექტი. ხო, რა ხდება მაშინ, თუ იმპერატორი ან მართველი არის ქალი, ან გარდაცვლილი წმინდანი არის ასევე ქალი და მისი სხეულები არის ქალი, მისი სხეულის ნარჩენები არის ქალის სხეული. ეს არის პრობლემა. და ჩემი აზრით, აი ეს ფემინური ასპექტი პოლიტიკურისა იწვევს კიდე უფრო გამძაფრებულ განცდას პოლიტიკურის, ანუ საკრალურის ფემინური ასპექტი იწვევს კიდე უფრო გამძაფრებას მის პოლიტიკურობისა და რას გულისხმობ ამაში. ტრადიციულ საზოგადოებებს ზოგადად ახასიათებთ ფემინურის ძალიან უცნაური რეპრეზენტაცია და არასტანდარტული რეპრეზენტაცია. ყველა ტრადიციული საზოგადოება ცხადია არის რაღაცნაირად პატრიარქალური, მასკულინოცენტრული და ქალის ადგილი ყოველთვის იყო რაღაცნაირად მიჯნაზე. ყოველთვის იყო მიჯნა იმ თვალსაზრისით, რომ ასოცირებული იყო რაღაცნაირ გარდამავლობასთან, თუნდაც იმიტომ რომ ქალი არის, მშობიარობა შეუძლია, ხო? იმიტომ რომ საზოგადოებები, ტრადიციული საზოგადოებები იდგა ქალების გაცვლა გამოცვლაზე, ხო? ახლა შეიძლება ძალიან უხეშად ჟღერს ეს ახლა, მაგრამ ამაში გულისხმობა ის, რომ შენ ათხოვებ შენ შვილს, ცოლად მოყავს ხვისი შვილი და ამ რეციპროკულობაზე დგას პოლიტიკური წესრიგი. ამიტომ ანტიკურობაშიც, წინარე ანტიკურობაშიც, ტრადიციულ საზოგადოებაშიც, პოლინეზიაში ყველგან, ხო, ქალი ეს ვთქვათ, რეპრეზენტაცია იყო ხშირად ესე რაღაცნაირ მიჯნასთან ასოცირებული. ეს იყო ვიღაც, ვინც მუდმივად არასტაბილურობასთან ასოცირდება
ბარბაროსობასა და ცივილიზაციას შორის მყოფობაში და თქვენ თუ გაიხსენებთ მითოლოგიას ანტიკურსაც ასე არის, ხო, ბოლო-ბოლო პანდორას ყუთიც არის ქალის ამბავი, რომელმაც თავს დაატეხა კაცობრიობას, აი ეს ამბავი თავისი თქვა ირაციონალურობის გამო. და შესაბამისად ქალის პოზიციონირება ყოველთვის ხდებოდა აი ამ უცნაურობის და მისტიკური რაღაცნაირი ბუნდოვანების წიაღში. აი ნუ მაგალითისთვის იმავე ანტიკურობაში ეს თქვა მისნები, წინასწარმეტყველები იყვნენ ყოველთვის ქალები, ხო? იმიტომ რომ ეს იყვნენ ირაციონალური არსებები, იყვნენ ირაციონალური ადამიანები, იგივე პითია მაგალითად, რომელიც შენ კი არ გეუბნებოდა რაღაცას რაციონალურობის, კი არ წინასწარმეტყველობა კი არ ხდებოდა რაციონალური გათვლის შედეგად, არამედ ისინი იყვნენ გამტარები, ისევე როგორც მშობიარობის დროს გამტარები არიან რაღაცა ტიპის ინფორმაციისა, რომელზე კონტროლიც არ ქონდათ მათ. ამიტომ ქალების წარმოდგენა, ქალის სხეულის რეპრეზენტაცია ანტიკურობაში ყოველთვის იყო ასოცირებული ბუნდოვანებასთან, ასე ვთქვათ, ლიმინალურობასთან, ანუ საზღვარზე მყოფობასთან, არასტაბილურობასთან, უნდობლობასთან და მსგავს რაღაცებთან. ანტიკურ რომში, რაც უცნაური იყოს, უცნაური ალბათ არ არის აქედან გამომდინარე, არის ის, რომ აი თვითონ რომის და შეგიძლიათ ამის გამოსახულების ნახვა, თვითონ რომის დამცველები იყვნენ ქალი ქალღმერთები, ესეთი თავისთავად მათ რაღაც ფუნქცია სხვა არ ქონდათ გარდა იმისა, რომ ისინი იცავდნენ საზღვრებს, ანუ მესაზღვრეები იყვნენ, სწორედ იმიტომ, და რამდენიმე იყო ასეთი ქალღმერთი, სწორედ იმიტომ, რომ ესენი მათ რაღაცა გენდერულად ქონდათ ეს როლი, რომ ისინი იყვნენ შუაში, ესე ვთქვათ, რომის ცივილიზაციასა და რომს გარეთ არსებული არაცივილიზაციურობას შორის მუდმივად აი ეს შუალედური მდგომარეობა ეკავათ მათ. და ახლა წარმოიდგინეთ, რომ ისევ აი ეს გვიან ანტიკურობაში ვართ, როცა როგორც გვამბობდით, ხდება ჩამოყალიბება იმ პოლიტიკური რიტორიკისა და ცნებებისა და იდეოლოგიებისა, რომელიც დღესაც მყარად არსებობს მიუხედავად თქვა სეკულარიზმისა, ხო? წარმოიდგინეთ, რომ ერთი მხრივ არის ეს ტენდენცია, ანტიკური ტენდენცია, რომელიც არ არის მაინც და მაინც ფემინისტური, რომელიც აპრობლემურებს ქალის სხეულს, და მეორე მხრივ წარმოიდგინეთ, რომ შემოდის ქრისტიანობა. არც ქრისტიანობა არ არის დიდად, ასე ვთქვათ, ჭყალებში ფემინისტური რელიგია, მაგრამ ქრისტიანობას აქვს პრობლემა და ეს პრობლემა არის ღვთისმშობლის კულტი. მეხუთე საუკუნეში ყალიბდება ღვთისმშობლის კულტი. რა თქმა უნდა, მანამდე არსებობდა იდეა ღვთისმშობლისა, მაგრამ აი ღვთისმშობლის და ღვთისმშობელ მარიამის კულტი, ისეთი როგორც ჩვენ ახლა ვიცით, ისეთი რომელიც ახლა საქართველოს ხო არის ღვთისმშობლის წილხვედრი და აი მისი ასეთი გაპოლიტიკურება როგორც ხდება შემდეგში, სწორედ მისი პოლიტიკური ჩანასახი არის მეხუთე საუკუნე. და რატომ ისევ რომ ეს ამბავიც ასოცირდება უკიდურეს გამონაკლისობასთან, რომ მუხდა სრულიად წარმოუდგენელი რამ, რომ ერთი, რა თქმა უნდა, რომ ღმერთი განკაცდა და გახდა ადამიანი, მაგრამ კაცი, მაგრამ მეორე არის ის, რომ მუხდა სრულიად გამონაკლისი რამ, სრულიად ექსტრაორდინალური რამ, რომ ღმერთმა ისეთი ტიპის გამონაკლისი დაუშვა, რომ აი ეს უბრალო გოგო ქალწული გახდა ღვთაებრიობის მატარებელი, ღვთაებრიობის გამტარი გახდა საკუთარ სხეულში. აი სწორედ მეხუთე საუკუნიდან მოხდა უკვე ის, რომ იწყება კონცეპტუალიზაცია, პოლიტიკური კონცეპტუალიზაცია ქალის სხეულისა, როგორც დამატებითი პოლიტიკური ღირებულების მატარებლისა. და მას შემდეგ უკვე ქალი წმინდანი იქნება თუ იმპერატორი ქალი იქნება, დედოფალი იქნება თუ რა, ყველა ეს მართველი დაწყებული იმავე პულქერიათი, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, დამთავრებული ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი თამარ მეფით, ყველანი ცდილობენ, რომ საკუთარი სხეული, როგორც პოლიტიკური სხეული, ამას და საკუთარ სხეულს, როგორც პოლიტიკურ სხეულს დამატებული კიდე გენდერული ასპექტი, როგორც ქალისა, გახადონ, ესე ვთქვათ, უპირატესობად, რომ ხაზი გაუსვან, ესე ვთქვათ, საგანგებოობას, განსაკუთრებულობას და აბსოლუტურ, ესე ვთქვათ, უალტერნატივობას საკუთარი პოლიტიკური ძალაუფლებისა. და აი სრულიად განსაკუთრებული რამ იწყება მეხუთე საუკუნიდან, როცა ის ქალი მმართველები, რომლებიც
სვანაირად ვერ მოიპოვებდნენ ძალაუფლებას, სვანაირად მათ უჭირდათ საკუთარი მართლობის ლეგიტიმაცია, იმიტომ რომ დინასტიურად მათ კი ეკუთვნოდათ, მაგრამ ისე არა რომ კაცი მემკვიდრე უფრო დიდი მნიშვნელობის იყო, მათ არ ეკუთვნოდათ ძალაუფლებას, იყო სახალხო ლეგიტიმაციით, იმიტომ რომ ადამიანები ქალმ მართველს არ იღებდნენ უბრალოდ. ეს პრობლემა იყო და თამარ მეფის ისტორიაშიც არის ეს პრობლემა. მათ შექმნეს იდეა, რომ მათი ლეგიტიმაცია გამომდინარეობს მათი პირადი სხეულებრივი, ესე ვთქვათ, ინტიმური ურთიერთობით ღვთისმშობელთან, რომ ისინი მათი ანალოგია არის ღვთისმშობელი და აი ეს ურთიერთობა, ეს ლეგიტიმაცია მათი მომდინარეობს არაფერ სხვა რამიდან, პირველ რიგში აი ამ ესე ვთქვათ რაღაცნაირი სხეულებრივი კავშირით ღვთისმშობელთან, რომელიც თავის მხრივ იყო უდიდესი გამონაკლისი, იმიტომ რომ ისიც გამონაკლისად არის კონცეპტუალიზებული და იმპერატორის ესეც, ქალი იმპერატორის სხეულიც. აი მაგალითისთვის ძალიან თუ როგორ ხდება კონცეპტუალიზაცია ქალი წმინდანებისა, ჩვენ თუ წაიკითხავთ ანტიკურ, გვიანანტიკურ წმინდანთა ცხოვრებებს და მოწამეების ცხოვრებებს, იმავე მაგალითად შუშანიკის წამების, რომელიც თქვენს ხშირად გაქვთ წაკითხული, შეამჩნევთ ესე ძალიან უცნაურ განსხვავებას ქალ მოწამეებსა და კაც მოწამეებს შორის, რომ კაცი მოწამისთვის ძალიან მარტივი რაღაცაა ბრჭყალებში გასაკეთებელი, ის უბრალოდ უნდა მოკვდეს დიდი ტანჯვის შედეგად, უნდა მოკვდეს და ის მალევე ხდება წმინდანი. ქალისთვის ბევრად უფრო მეტი პროცესია გასავლელი და თუ წაიკითხავთ იმავე შუშანიკის წამოს, რომელიც ტიპიური მაგალითია და ნუ არსებობს უკეთეს, უფრო ესე ვთქვათ, უფრო კარგად დეტალურად აღწერილი უფრო ადრინდელი მარტვილობებიც იმავე ლათინურად, ნახავთ რომ მან ჯერ უნდა უარყოს საკუთარი გენდერი. გენდერი იმ პერიოდში მარტო ქალობას არ ნიშნავს, ნიშნავს ოჯახის წევრობასაც, ნიშნავს დედობას, ნიშნავს ცოლობას და შუშანიკის მარტივობას თუ ნახავთ, სუ ეს არის თავიდანვე, რომ ის ესე ვთქვათ ეტაპობრივად უარყოფს საკუთარ თავს როგორც ცოლს, როცა უარსეუბნება ვარსკენს ცოლობაზე, როგორც ოჯახის წევრი, როცა აუკრავს სუფრას და ეტყვის, რომ ერთად რატო უნდა ჯამოთ ქალებმა და კაცებმა პური, როგორც დედა, იმიტომ რომ შვილებს უარყოფს, იმიტომ რომ ისინი აღარ არიან ქრისტიანებიო, როგორც ქალი, რომელიც ლამაზად იცვამს და ესე ვთქვათ აღარ იცვამს დედოფლურად და შიგნითაცვია ეს დედოფლური სამოსი, მაგრამ გარედან ძაძებიაცვია, რომ მუდმივად მისთვის, მისი ავტორებისთვის, იმ პერიოდის ავტორებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანი იყოს მუდმივად ზღვარზე, მუდმივად გარდა, ესე ვთქვათ, ზღვარის დარღვევის რეჟიმში უნდა იყოს. ზღვრის დარღვევის რეჟიმში, მუდმივად გადალახვის რეჟიმში არის. და შემდეგ ლათინური გამოთქმაც არსებობს ასეთი, რომ ვირილის არის ეს, რაც ნიშნავს კაცებრივად, მამაკაცებრივად ნიშნავს. ანუ ის მხოლოდ მაშინ შეიძლება გახდეს წმინდანი, თუ უარყოფს საკუთარ სქესს, ხდება უსქესო, რაღაც კაცებრივი ხდება და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება გახდეს ის წმინდანი და ღირსი, ესე ვთქვათ, წმინდანობისა. და თქო წარმოგიდგენიათ, რომ რამხელა ბარიერი არის ეს ქალის სხეულის პოლიტიზაციისთვის. მაგრამ ერთი მხრივ ბარიერია და მეორე მხრივ ეს მუდმივი ტრანსგრესიულობა და მუდმივი გადალახვა, რომელიც ასოცირებულია ქალთან, ხელს უწყობდა განსაკუთრებულ შემთხვევებში, განსაკუთრებულ გამონაკლის, ესე ვთქვათ, ექსტრაორდინალურ პოლიტიკურ ვითარებებში ქალებისთვის საკუთარი ძალაუფლების ლეგიტიმაციისთვის, როგორც ეს გააკეთა თამარ მეფემ მე-12 საუკუნეში და მეტიც, რომ აი ეს მუდმივი ტრანსგრესიულობა და ბუნდოვანების სფეროში ყოფნა ლეგიტიმურსა და არალეგიტიმურ ცივილიზებულსა და არაცივილიზებულს და ასე შემდეგ, მას აძლევდა კიდე უფრო მეტ, ესე ვთქვათ, მისტიკურ თუ მეტაფიზიკურ ლეგიტიმაციას პოლიტიკური მართველობისთვის. ჩვენ მე-12 საუკუნეს და თამარ მეფეს დაუბრუნდებით ცოტა მოგვიანებით. ეხლა მინდა რომ ისე დაუბრუნდეთ მე-5 საუკუნეში, ჩვენს მთავარ ეპოქაში. მე-5 საუკუნე არის, ვთქვათ, გვიან ანტიკურობის ეპიცენტრი ბევრი თვალსაზრისით და განსაკუთრებით ჩვენ რაზეც ვსაუბროთ ახლა იმაზე. და დაუბრუნდეთ ჩვენთვის ძალიან ნაცნობ ტექსტს და კულტს, ეს არის შუშანიკის ტექსტი და კულტი. როგორც თავიდანვე ვთქვი, გარდა იმისა, რომ შუშანიკის მარტვილობა მთლიანად არის აგებული ტრანსგრესიაზე და ტრანსგრესიულობაზე და სოციალურად მიღებული როლების დარღვევაზე იმისთვის, რომ მიღწეულ იქნას
სანქტიფიკაცია, გარდა ამისა შუშანიკის წამება არის ასევე აგებული რეციპროკულობაზე. ანუ თავარი ამბავი არის რეციპროკულობა. შუშანიკი რატომ არის ასე განრისხებული? იმიტომ რომ მისმა ქმარმა დაარღვია რეციპროკულობა, რომელზეც იდგა მათი ქორწილი თავიდანვე, რომ შუშანიკი მითხოვილი იყო ვარსკენს იმისთვის, რომ გამყარებულიყო გუგარეთის რეგიონში ქრისტიანობა და სანამ ქრისტიანობა იდგა და იყო მყარი რეგიონში, მანამდე ვალიდური იყო მათი ქორწინებაც. ამიტომ ეს რეციპროკულობის დარღვევა, შეთანხმებისა, რომელიც ჰქონდა თქვათ შუშანიკის მამასა და ვარსკენის მამას ერთმანეთთან ამ რეგიონში პოლიტიკური და რელიგიური წესრიგისთვის, დაიღვა. და ისევ ხდება, როგორც გითხარით, და უამრავ სხვა მარტვიროლოგიურ და რელიგიურ ტექსტში და პოლიტიკურ ტექსტში ქალის სხეულის გაპოლიტიკურება, როგორც სიმბოლოსი რეციპროკულობისა, სიმბოლოსი შეთანხმებისა, წესრიგისა, საზღვრისა. და გუგარეთი, როგორც იცით, იყო მოსაზღვრე რეგიონი, ბუფერული ზონა იყო, ეს ვთქვათ, ქართლსა და სომხეთს შორის. ეს იყო სასაზღვრო სივრცე, რომელიც აი არა მარტო ქართლსა და სომხეთს, არამედ რომის იმპერიასა და სპარსეთს შორის ამყარებდა რაღაცნაირ ბალანს ბუფერის თვალსაზრისით. შემდეგ ხდება ძალიან საინტერესო რამ შუშანიკის უკვე კულტთან მიმართებაში. ტექსტი დაკარგულია, ტექსტი ცოტა მერე გამოჩნდება კიდე, მაგრამ შუშანიკის კულტს აღმოჩნდება, რომ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. სადღაც მე-6 საუკუნის ბოლოდან ქართველები და სომხები იწყებენ კამათს ერთმანეთში, სწორი რელიგია ვის აქვს, ვინ არის უფრო მართმადიდებელი, ქალკედონური რწმენა არის უფრო სწორი, თუ ქალკედონი არის ღვთისმობა და ერესი და ასე შემდეგ. და ეს დავა გადაიზრდება პოლიტიკურ დაპირისპირებაშიც. ხა ბევრი იტყვის, რომ შევაპირიქითაც იყო, ჯერ პოლიტიკური იყო და შემდეგ პოლიტიკურის რაციონალიზაცია მოხდა რელიგიურად და ასე შემდეგ. და სავარაუდოდ პარალელური პროცესები იყო და სომხებსა და ქართველებს შორის მოხდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური და რელიგიური გამიჯვნა. ქართლი საბოლოოდ, ფაქტობრივად საბოლოოდ გახდა ქალკედონური, ანუ აღიარა კონსტანტინოპოლის მრწამსი, კონსტანტინოპოლური რელიგია და შესაბამისად რომის იმპერიას მიემხრო და შემდგომ ბიზანტიას, ხოლო სომხეთი გახდა ანტიკალკედონური და მიემხრო სპარსეთის იმპერიას, ირანს, რომელიც ყოველთვის ცდილობდა ანტიკონსტანტინოპოლური რელიგიისთვის დაეჭირა მხარი. მაგრამ მთელი ეს დებატი, თქვენ თუ წაიკითხავთ ამ დებატებს, დგას კამათზე მეხსიერების შესახებ, მეხსიერებისა და აი ამ საზღვრის დელიმიტაციის შესახებ. თუ როგორ გვახსოვს ჩვენ აი ეს ერთობა, რანაირი იყო ეს ერთობა, რანაირი იყო აი ეს მოსაზღვრე ბუფერული ზონა სომხებსა და ქართველებს შორის. და სიმბოლო ამ ბუფერულობისა, სიმბოლო აი ამ რეციპროკულობისა გახდა აი ეს ნეშტი, ესე ვთქვათ, მკვდარი სხეული შუშანიკ დედოფლისა. მისი საფლავი, მისი ნეშტი, მისი წმინდა ნაწილები უბრალოდ გახდა სიმბოლო აი ამ სასაზღვრო ურთიერთობისა, რაღაცნაირი შეთანხმებისა, რომელიც ქართველებსა და სომხებს ჰქონდათ და რომელიც ქართველებმა სომხების აზრით დაარღვიეს და ვთქვით, გახდნენ ქალკედონიდები. ქართველები პირიქით ფიქრობდნენ, ცხადია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როცა ურთიერთ ბრალდება ხდებოდა, რომ თქვენ დაივიწყეთ ჩვენი ძველი მეგობრობა და კავკასიაში არსებული ერთი პოლიტიკური ერთიანობა და სტაბილურობა, იყო მუდმივად აპელირება ამაზე, რომ თქვენ შეურაცხყოფა მიაყენეთ, უღალატეთ შუშანიკის მეხსოვნას, შუშანიკის ნეშტს, წმინდა ნაწილებს და შეურაცხყავით ეს, იმიტომ რომ ის ზონა, რომელიც იყო ურთიერთქმედების, ურთიერთკავშირის, მეგობრობის, ძმობის და აი ესეთ ბუფერული ზონა, გახადეთ იქ, აღმართეთ კედელი. აღიმართა კედელი და ერთობა, ერთობის სიმბოლო გახდა გაყოფის სიმბოლო, გამიჯვნის სიმბოლო და ასე შემდეგ. ეს იყო, ასე ვთქვათ, თავარი კონცეპტუალიზაცია აი ამ გარდაცვლილი დედოფლის ნეშტის პოლიტიზაციას, სწორედ ასე ხდებოდა, როგორც შუამავლისა და როგორც ორ სივრცეს შორის მოძრავი რამისა. ეს შემდეგ კიდე უფრო ხდება მისი გაპოლიტიკურება, როცა მერე ხდება ამ წმინდა ნაწილების აქეთი გიტარება, გადატანა, გადმოტანა, ყოველ შემთხვევაში და ყოველთვის აღქმული იყო როგორც სიმბოლო პოლიტიკური წესრიგისა შუა საუკუნეების კავკასიაში.
ისევ რომ დაუბრუნდეთ აი ამ საგანგებოობას და გამონაკლის მდგომარეობას და ქალის სხეულის კონცეპტუალიზაციას როგორც გამონაკლის მდგომარეობისა და საგანგებოობისა, ხო? და დაუბრუნდეთ ისევ დროში გადავინაცვლოთ, გადმოვინაცვლოთ უბრალოდ და მე-12 საუკუნეში თამარ მეფის კონცეპტუალიზაციას. თქვენ თუ ნახავთ და წაიკითხავთ თამარ მეფის ცხოვრებას ერთსაც და მეორესაც, აღმოაჩენთ რომ იქ არის მუდმივად ლეგიტიმაციის პრობლემა. ამ ადამიანს აქვს პრობლემა. ეს პრობლემა არის არა მარტო ის რომ ის ქალი არის, არამედ ისიც რომ თვლად ლეგიტიმური არ არის მისი მართველობა, გახსოვთ გიორგის თქვა უზურპატორობა და ასე შემდეგ. და თამარის ლეგიტიმაციისთვის იწერება ცალკე ტრაქტატები. მაგალითად იყო ესეთი პატრიარქი ნიკოლოზ გულაბერისძე, რომელიც წერს ტრაქტატს, რომლითაც უნდა გაამართლოს ის თუ როგორ შეიძლება რომ ქალი იყოს მართველი. რატომ არის რომ საქართველოს მონარქი არის ქალი და ის წერს თითქოს სრულიად დაუკავშირებელ რამეს და წერს ამბავს წმინდა ნინოს შესახებ. და წმინდა ნინოს კონცეპტუალიზაციით რომ რატომ არის რომ წმინდა ნინოსაც თავისი პრობლემები ჰქონდა შუა საუკუნეებში, იმიტომ რომ ის ქალი იყო და მისი როგორც ყველას დიდი განმანათლებლის აღიარება პრობლემური იყო როგორც ჩანს, იმიტომ დასჭირდა ამის დაწერა და ნიკოლოზ გულაბერიძე აყალიბებს ესე ვთქვათ არგუმენტებს იმისა თუ რატომ უნდა ყოფილიყო ქალი მისიონერი, ქალი განმანათლებელი ჯერ მე-4 საუკუნეში ქართლისა და შემდეგ ასოციაციით რატომ შეიძლება რომ იყოს საქართველოს მართველი და მონარქი, ესე ვთქვათ ქარიზმატული მონარქი, ასევე ქალი. და ისიც თელს ამ ესე ვთქვათ კონცეპტუალიზაციას, კონცეფციას მისას აყალიბებს საგანგებოობის, გამონაკლისობის და სრულიად განსაკუთრებული ვითარების ამბავზე, რომ აი ისეთი საგანგებო ვითარება არის შექმნილი, ისეთი საგანგებო მომენტი იყო მაშინაც მე-4 საუკუნეშიც და ეხლაც მე-12 საუკუნეშიც, როცა ის წერს, რომ ქალის მართველობა არის არა უბრალოდ შემთხვევითობა, არამედ ეს არის რაღაცა, რაც ხას უსვამს აი ამ აბსოლუტურ გამონაკლის ვითარებას, რომლის გამეორებაც არ შეიძლება. ძალიან ხშირად ამ ტექსტს კითხულობენ ხოლმე, რომ რაღაც ქალის აპოლოგიას და ფემინიზმის პროტოფემინისტურ ტექსტს, მაგრამ ეს ასე არ არის, პირიქით არის. ის უსვამს იმას ხას, რომ მხოლოდ ორჯერ მოხდა ასეთი რამ საქართველოს ისტორიაში. ერთხელ არის მე-4 საუკუნეში ნინოს მოქცევით და მეორე ანალოგიით მისი მფარველი დედოფლის და მეფის მართველობა, რომლის გამეორებაც და იმიტაციაც შეუძლებელია იმდანაც გამონაკლისი და საგანგებო არის ვითარება. აი თქვენ თუ ნახავთ თამარ მეფესთან დაკავშირებულ მაგალითად ზეპირ სიტყვიერებას, ზეპირ ეს ვთქვათ მითოსებს და ასე შემდეგ გადმოცემებს, ეს მითოსები გაჟღენთილი არის აი ამ ბუნდოვანებით თამართან მიმართებაში. ერთი მხრივ ის არის წმინდანი, მაგრამ მეორე მხრივ ქალია და არც თუ ისე ეს ვთქვათ სუფთა არის ტრადიციული წარმოდგენებით და ასე შემდეგ. ეს ძალიან უცნაური დაპირისპირება ჩანს. აი მაგალითისთვის არის ესეთი ამბავი, რომ თამარი ეკლესიაში შედიოდა და ეკლესიაში კი არ შედიოდა, არამედ იქ ესე ვთქვათ დაფრინაოდა, ფეხით არეხებოდა ეკლესიას, იმას იატაკს არეხებოდა, იმიტომ რომ რატო? ერთი მხრივ იმიტომ რომ ძალიან წმინდა იყო, მაგრამ მეორე მხრივ იმიტომ რომ ტრადიციული წარმოდგენებით იმ ადგილას ქალისთვის ფეხის დადგმა არ შეიძლებოდა, ხო? ამიტომ თლად წმინდაც არისო. და შემდეგ ის უცბად მოულოდნელად დაფეხმძიმდება, გააჩენს ლაშა გიორგის და როგორც კი ამას გააკეთებს, ის კარგავს მის ძალაუფლებას, მის ესე ვთქვათ სასწაულმოქმედებას და უკვე ვეღარ დაფრინავს ეკლესიაში და გამოდის და აღარ შედის საერთოდ. აი ეს ტრადიციული წარმოდგენებიც ვერ გუობენ ქალის სხეულის პოლიტიზაციას ისე, რომ ის არ მოხდეს მისი მაქსიმალური დეფემინიზაცია, დაცილება ამ სხეულისგან მისი ესე ვთქვათ ფემინური ასპექტისა. მსგავსი ნიმუშები და რა თქმა უნდა თამარის მითოლოგია და მითოსი ძალიან ბევრი არის და უამრავი არის, რომელიც მსგავს საგანგებოობას უსვამს ხას. და სხვა შორის არსებობს ხალხურ ესე ვთქვათ ანდრეზებში და ეს ანდრეზები არის აღმოსავლურ თიანეთის დამფუძნებლური ამბები, თუ როგორ დაფუძნდა სოფელი ან თემი. იქ არის ხშირად არის ხოლმე ესე ვთქვათ ქალი ქადაგის
როლზეც არის საუბარი, რომლის ქადაგებაც არის გამონაკლისი, იმიტომ რომ ის არ შეიძლება რომ იყოს ქალი, მაგრამ აი ეს საგანგებო ვითარება, პოლიტიკური ვითარება, რომელიც იქნება იმ თემში, ან სოფელში, აძლევს მას აი ამ ვალიდაციას იმისთვის, რომ ის გახდეს დამფუძნებელი. მოგლოდეთ, ესეთი ტიპის ამბები ანტიკურობიდან მოყოლებული, როგორც ვახსენე, ზეპირსიტყვიერები დამთავრებული არის უამრავი. და რა არის, რომ შევაჯამოთ ამათი, ეს ვთქვათ, საბოლოო საერთო რა აქვს ამ ყველაფერს, რომ შევაჯამოთ. ერთი, როგორც ვთქვით, სხეულების პოლიტიზაცია ხდებოდა. სხეულები გამოყენებული იყო ლეგიტიმაციისთვის, დამფუძნებლური ტექსტებისთვის, როგორც პოლიტიკური წესრიგის გამყარებისთვის, ისე მართველის პოლიტიკური სხეულის ლეგიტიმაციისთვის, და წინაზე ამაზე ბევრი ვისაუბრეთ, ხო? მაგრამ მეორე ასპექტია, რა ხდებოდა, როცა ეს სხეული იყო არა მასკულინური, არამედ ფემინური. აი ამ ფემინურობის გამოყენება ხდებოდა კიდე უფრო გამძაფრებული პოლიტიზაციისთვის, ანუ იმისთვის, რომ ხაზი გასმულიყო ვითარების მომენტის, ისტორიული მომენტის აბსოლუტურ გამონაკლისობას, აბსოლუტურ განსაკუთრებულობას, რომ რაღაცის დაფუძნება, მაგალითად პულქერიას დროს თქვა, ან ნებისმიერი ბიზანტიელი დედოფლის დროს, რომელსაც განსაკუთრებული ძალაუფლება ჰქონდა, ან თამარ მეფის დროს, ან სხვა კულტურებშიც, გასმულიყო ხაზი იმისთვის, რომ ეს პოლიტიკური წესრიგი, რომელიც დაფუძნდა, რომელსაც მართავს ეს ქალი მართველი, არის გამონაკლისი, მას არა აქვს ანალოგი, არ ქონია ანალოგი, ვერ ექნება ანალოგი, და მისი ერთადერთი ვალიდაცია, რომელიც მას ლეგიტიმურობას აძლევს, ეს არის ყველაზე დიდი ანალოგი, ყველაზე დიდი შუამავალი, ყველაზე დიდი მედიატორი კაცობრიობის ისტორიაში, ეს არის ღვთისმშობელი მარიამი, რომელიც აძლევს მას აი ამ პირად და გასნაირ სხეულებრივ ლეგიტიმაციას. ასე რომ ეს არის აი ამ ძალიან დიდი ამბიდან, რასაც ქვია კულტისა და პოლიტიკის ურთიერთქმედება, სხეულისა და პოლიტიკის, სხეულის პოლიტიკური სხეულის კონცეპტუალიზაციის ამბავი. ეს ჩემი აზრით არის მეორე და საინტერესო თავი ამ ამბავში, რომელიც ხშირად არის ხოლმე უგულებელ ყოფილი, თქვათ, ეს იყო ტრადიციულ ისტორიაში, არ აქვს ამას თავისი ადგილი, რომლის აღმოჩენაც შესაძლებელი არის მხოლოდ რაღაც ტექსტებს, სტრიქონებს შორის კითხვით და ძალიან სკრუპულოზური ანალიზით, ფილოლოგიური ანალიზით ტექსტებისა, მაგრამ ჩემი აზრით მაინც საინტერესო არის, იმიტომ რომ შემდეგში, როცა თქვენ წაიკითხავთ იმავე, თქვათ, ანტიკურ ან თანამედროვე ან შუა საუკუნეების პოლიტიკურ ტექსტებს და იქ ნახავთ რამენაირ დისკუსიას გენდერზე და სხეულზე, ყველა შემთხვევაში შეგიძლიათ დააფიქსიროთ აი სწორედ ასეთი ტიპის ანალიზი სხეულის, გენდერისა და პოლიტიკისა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.